რუსეთის ფედერაციის სასამართლოს გადაწყვეტილებით რუსი ოპოზიციონერის ალექსეი ნავალნის ძმას და მის თანამებრძოლ ლიუბოვ სობოლს შინა პატიმრობა მოეხსნათ. Სასამართლოს გადაწყვეტილებით გაანთავისუფლეს საკრებულოს დეპუტატები ლუსია შტაინი და კონსტანტი იანკაუსკასი. Ეს ორი დეპუტატი იანვარში საპროტესტო აქციებისას დააკავეს. Სასამართლომ პატიმრობაში დატოვა სამოქალაქო აქტივისტი მარია ალეხინა. Ჩვენ ალექსეი ნავალნის საქმეზე კომენტარს ვერ გავაკეთებთ. Შესაბამისად, მე კომენტარს ვერც საპროტესტო აქციების დროს, კორონავირუსის პანდემიის მიზეზით დაწესებული შეზღუდვების დარღვევის შესახებ აღძრულ საქმეზე გავაკეთებ. Ჩვენ შეზღუდული გვაქვს ტელეფონის გამოყენებაც, ელექტრონული პოსტისაც. Ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ აღძრულ ყალბ საქმეს ჩვენ ყურადღება არც უნდა მივაქციოთ. Ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე მიმდინარე მოვლენებია. Ის რაც ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ ხდება სრული უკანონობაა. Ალექსეი ნავალნი ქიმიური იარაღით კინაღამ მოკლეს. Ახლა მის მკვლელობას ციხეში ნელა და წამებით აპირებენ. Მას არ მკურნალობენ, არ აძლევენ მედიკამენტებს, რაც ნებისმიერი პატიმრის გარანტირებული უფლებაა. Ალექსეი ნავალნის ფუნდამენტურ უფლებებს არღვევენ. Ჩვენ გამარჯვებას მივაღწევთ მაშინ, როდესაც ეს კრიმინალური საქმე ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ დასრულდება და ყველა ბრალდება გაუქმდება. Ეს ერთადერთი მისაღების სცენარია. Რაც შეეხება დაწესებული შეზღუდვების მოხსნას, ეს, რა თქმა უნდა, კარგი ნიშანია. Ნათელია, რომ ადამიანის სახლში გამოკეტვა მის დამონებას ნიშნავს. Ალექსეი ნავალნი დედაქალაქ მოსკოვიდან 85 კილომეტრში პოკროვის შრომაგასწორებით კოლონიაშია დაპატიმრებული.